Თელავის თეატრის სცენაზე მისი დებიუტი 21 წლის ასაკში შედგა. Როგორც პერსპექტიული ახალგაზრდა მსახიობის საზოგადოებას იგი თინათინ ბურბუთაშვილმა, ვახტანგ ჩელთისპირელმა და პლატონ ახვლედიანმა გააცნეს. 24 წლის ასაკში უკვე წარდგენილი იყო სახელმწიფო პრემიაზე და რესპუბლიკის დამსახურებული არტისტის წოდებაზე. Თელავის თეატრის სცენაზე ბევრი დასამახსოვრებელი სახე შექმნა, თუმცა მათგან მხოლოდ ალალეს ვიდეო კადრებია შემორჩენილი. Ანგარიშო ბეხელა მე. მანა. შენ ხო ჩქენი ქალი ხარ არა? შენი თანა ჩქენი ქალი ცოცხლებს არავინ არ მეგულება? ხო და აი რას ავფიქრობ და რას? ანგარიშო ბეხელა მე. ეღარა მე რო შენზე ადრე მოუკუდე გენა. შენა ტუფლი დაკიდება შავი. შულკიცა მოსასხამის და კაბაცა. ჯენა პატესანი ქალი ხარ, კბრის მოსიყვარული და პერაკე ჩამპერაკიტული ქმარზე და რატეშდება ეხლა ეგა? სულ ცოტა ოცი თუმანი, მაშინ. ოდა. შენა მოკუდე. მე რა ეჩუტი შავია, შარვალიცა და ქუდიცა. ხალას მე შევაღები ამ სამშაურიან კრასკაში, ჰა დიდი დიდი ექსაურიანში. და მიდგავა ლიონასა. პოპულარობის პიკზე მიატოვა თეატრი და უცხო ქვეყანაში გაემგზავრა. მას შემდეგ ბევრმა წელმა გაიარა, თუმცა ზურა ანთელავა მაყურებელს არ დავიწყებია. ვინ არის ზურა ანთელავა თუ იცით და გახსოვთ ასეთი ადამიანი? კი, როგორ არა, ზურა ანთელავა შესანიშნავი მსახიობია. მახსოვს მისი ნათამაშები როლი ძალიან კარგად ალალეში. ცნობილი მსახიობი გახდათ თელავში. ძალიან ძლიერი დასიყავდათ სხვათა შორის, ძალიან ძლიერი და დიდი სიამოვნებით დავდიოდით ეს ძველი თელაველები. არ ვაცდენდით არცერთ პრემიერას. 15-წლიანი პაუზის შემდეგ მსახიობი კვლავ სცენას დაუბრუნდა. ქართველი მაყურებელი მას კიდევ ბევრჯერ დაუკრავს დაშს. პატიცემულო ტელემაყურებლებო, ჩვენი გადაცემის სტუმარია ცნობილი მსახიობი, თელავის თეატრის ყოფილი მსახიობი და თელავის თეატრიდან გაუჩინარებული ბატონი ზურა ანთელავა. დღეს ის ჩვენი გადაცემის ექსკლუზიური სტუმარია და ექსკლუზიურად მოგუყვება მისი იმ ცხოვრების დეტალების შესახებ, რომელიც თელავის თეატრის შემდეგ განვითარდა მთელი 15 წლის განმავლობაში. დიდი მადლობა ბატონო ზურა, დღეს რომ სპეციალურად გამონახეთ დრო და ჩვენი გადაცემის სტუმარი ხართ ფინჯან ყავაზე ჟანა დიდებაშვილთან ერთად. ანთელავა, როგორც ასეთი გვარი თელავში თქვენს მეტი მე მგონი არავინ არ ცხოვრობდა მაშინ, როდესაც თქვენ გამოჩნდით და როგორ მოხდით თელავში? ამ გაუგებრობაში ვითო? ამ გაუგებრობაში. მაშინ. არა, კარგი გაგებით რომ ამბობენ ხოლმე. იმ პერიოდში სწორედ განაწილებით ხდებოდა უმაღლეს დამთავრებულების გადანაწილება სამსახურებში და აუცილებლად უნდა ჩამოს სადღაც უნდა წავსულიყავით. თუ არადა დიპლომს არ მოგცემენ. და მოხდა ისე რომ ბატონ ნუგზარ ლორთქეფანიძე მოიწვიეს მთავარ რეჟისორად და შემოგთავაზა, თან ჩვენი პედაგოგი იყო მეოთხე კურსზე. და შემოგთავაზა მე ვანოს იანტველიძეს, ნინო მამულაიშვილს. სურვილი თუ გაქვთ, წამოდით თელავში და ჩამოვედით. თქვენ თანაკურსელები იყავით? ჯგუფელები ვართ. მე, ვანო და ნინო ერთად სწავლობდით. ჩვენ სამი წამოვედით აქე და დანარჩენები ვინც იყვნენ, სწორედ იმათ საფუძველზე და იმათ შრომაზე შედეგი არის, რომ დღეს ახლა თუმანიშვილის თეატრია, ყოფილი ადრინდელი კინოსა და თეატრის მსახიობთა თეატრი.
Традициулат, псахио беби, хшир, шем хова шихте биян. И сада мия не би, ромеса цагат сапуцуэлиак, беби азган, мамизган, ну, оджахши, арис эс тенденция, псахио бебискан. Ткен, каудат, сапуцуэли, рай, хода, рам гада гацкоти, натром псахио бебискан, хтари гавит. Кера, асети конкретули, ми мартули би тарихо, маграм, патарао би данве, тани диди би гави. Хамат сан диди мконда. Первый класс идёт, чурчули, арбитсо дираю. Неким чурчулем ди маграб. Су мы убрали, ну хури харно. Сабавшо багидан. А что, ам хмизгамо, каму дидит рогорса зеймеб, зукит холоди лексерс рагатсерс. Да, а сет савида да. Мере гаир куарашитси косакме. Мере, ам да стак за даубис мере. Чами варда хелши, хел нацери бит аспорслен ролепши. Автобиографиули жанрис формит его дазели. Бабуа Чекс, Силован Антелавас, Хелнацери, и Кидан Гавиге, Сайдам Конда Мес. Маса Халгас Дубаш, около Тачго пишет Укрия, Зубич. Да им Шемо Савли, да, да, спектакль там еще, да, и Хела Шемо Савли, Кондатром. Нацилит библиотека Гасна. Да, нацилит сами дзмани, да, да, сахтенесон. А и Кидан Цамовида, албат. Ромель Марол Мамугитанат популярова. Албат из Пирели на Беджирац, Патон Нугзарис, там Сахуребит, Тварис Дабнелевис Хаметаид Гак, Пирели спектакль, те са чеми дебюти, шетка, чеми Ванос и Нинос, Калбатон Тинас Гвердит, Тервис Тамашобди, Самоздат Ицлис, Типс Ромель Мац, Ай Роид Куян, Титрам спектакма. Исети формит его, исети херхит его, шекмнили, да. Когда триелеба муахтина телавис театраур историяш. Да, пироли набиджи гмлияни гамудгам. Царь тхвасия. Сахиоб сал, хвала адамеси, магра гамсагдуреб сахиоб. Ту алчузе ту даждару итхан кочи. Цава да цава. Эти гачра арис. Айм иск пироли набиджи его сорит карги. Да цавит. Азе архтеба цхоуребаши, ром адамияни, ромелис популярноби зеничия, уцпат товебс сценас, товебс калакс, тиадс, куэханас да мидис садгац. Рам мигагебинат асети гадацкотилеба популярноби зеничи, ром ткен кволапирс тавиданебет да цахводит. Ратом мигет асети гадацкотилеба? Эс иго фикробит, ай рогорц дроеби чамоводит телавши, цотахнит. Гавихет гамовихет отсавит, ара да мере ро чавджеки да чавджеки да чавджи. Арги кагебит, хол. А се пикробдиром, если залем ки арм гвичирда, чуенро, магалитат, залем, а экономиур твасадри, сидух чирис, камо гавикец, ара. Пикробдиро, эрт наират, шамхадро да танхар, ори сами титро, бато нукристан, да, виса обре ам темаз, да, карги, эрт сами тит, максо, если ти периодиро, арахар, да, каве були, да, ор сам твеши, хо чамо хол, да, чамо валметки, да, цао, да, гавичете. Залиан судат, имидро, им дени лагат себе нахеро. А и машин дает го сорот первого трафикинг за цата хламаху арла параков ден маграм, эхо рогор царис. Да эртерти первый сорб таганик и серьез. Шромит, шромит, ки шромит. Да мухтар шегид злят битхат. Уброд. Мы гаги были максот залиан, если ты физикура дат скидца, дат кон мик шрома. Да, физикура мушал. Витом да компания и Ромелиц гвехмаребота их самушао садзебнела. Тан самушао, тан сад бинит узрухба, сам сахур, дориата се урата с клас доларами, сам сахур, дгаеге да бинит. Аба, чаве дит, да санам чаве доди, Москови, Львови, Киеви, да Тбилиси из Гзаза, твена хвори, матаребоши и вицанцале, так ети. Ро чаве дит, вини хошени патроны, сад сам сахур, и сам сахур. Там это будет атас подори мокхове, если ты то касса. Есть акции, люди сишевать, чем мы углем. Эти отхибичи, отела или патарабичи, чем хелси газрдили. Чавети, да. Виздак аргихор, виси шули. Там тели орек, вера, мере, джуаре, дини, даки, тхуеби, господ, сам сахуре, вис. Ро, ормуза, тексмет, кацияни, джгупи, картвеле, виса. Ара, ну я имаш ракуя магаз. Каритащик и его из маграм. Витом саубаре, витом мис маграм. Ак мидио да саат обриви.
გაშიფრა ვინ ვიყავით, იმიტომ რომ წარმოუდგენელად ეჩვენათ 56 კაცი ერთად ჩამოსული. ქართველები ვინ არიან, საიდან არიან, აზრზე რო არიყო. ვისაც ჩემთვის რამე გაუკეთებია, არასწორი. ამდა ჩემ ესე მზრდი და გამიგე. ვისაც ჩემთვის არასდროს არ მოკითხო პასუხი. არ დაუწყო კამათი. გაიარ, დაანებეთ ამ ღმერთი, გადაუხდეს და ყველას გადაუხადა. ძალიან ცუდა თანაც. მე კი არ მიხარია ეს. მაგრამ იმან თავისი მიიღო საზღაო. ჩემი ჯანმრთელობის და ნერვის ფასი. ასე რომ შეიძლება გაითვალისწინეთ. გაითვალისწინეთ. ენის ბარიერმა არ შეგიქმნათ პრობლემები? კი, რა თქმა უნდა, თავი. როგორ გაქონდათ თავი? მოხვდით იმაში წითელი ჯვრის კარიტასში ელჩაკოხე ესპანეთში და ელჩაკოხეში მოგვამაგრეს პედაგოგები და დაგვაწყვეტინეს სწავლა ესპანურის. პირველი ორი თვე რაც ვისწავლე, ვისწავლე. მე უკვე წავედი სამუშაოდ და მე როგორც სამუშაოდ უკვე იმის დრო აღარ არის რომ დაღლილი კაცი მოხვდე წეგნი აიღო. იქ ისე არ არის, მოდი ხა ყავა დავლეთ, სიგარეტი მოუწეთ, ლუდი დავლეთ, მე გავიდეთ. ვაიცა რა არ. იქ რომ დაიწყებ ბოლომდე. თუ გინდა რომ ადგილი შეინარჩუნო. დაარგენატრებოდათ სცენა, თქვენი ოჯახი, აი როგორ რამდენი ხანი მოგიწიათ ყოფნა ისე აი ასეთი სტრესულ მდგომარეობაში რომ ცხოვრობთ? ორი წელი მქონდა ისეთი რომ საშინელება იყო. საშინელება. აქ ამით თორე ფიზიკურად რომ მუშაობ ადამიანი ფიზიკურად მუშაობ, კაი საღამოთი როგორც წესი ქართული კაცი ერთ ორჭი შავღინოს დავლედი, დილით ჩვეულებროთ ხარ მან. ამით ეს ძალიან რთულია. ძალიან. მეტუმეტეს აი რომ დავდიოდი და სულ ყველა ადამიანში ვეძებდი და კი არ ვეძებდი. ქვეცნობი რა და ისე მომდიოდა. აი რაღაც ნაცნობია, ბიჭო, ეს ის ხო არ არის. ვიღაცებს ვეძებდი ნაცნობს ქუჩაში. თქვენ თქვით რომ ორი წელი გრძელდებოდა ეს ყველაზე უფრო ძიმე სიტუაციები და რატომ არ დაბრუნდით ორი წლის შემდეგ? ვალით ვიყავი წასული და მინდოდა რომ ისე წამოსულიყავი რომ ის ვალი დამეფარა. და მე კიდე რო წამოვედი იქ ესპანელი მეგობრები კახოშევიძინე და ჩემი ვისთანაც მუშაობდი დავმეგობრდით როგორც მეოთხე სამი ძმანი იყვნენ და მეოთხე ძმად მიიღეს. და გზის ფული მომცა იმ კაცმა და რო არ დამებრუნებინა, დიდი არაფერი არ მოხდებოდა? როგორ არ მოხდებოდა? ყველა ქართველი უცხოეთში არა მარტო. სახლდა რო გადიხარ, ყოველთვის შენი ოჯახი და შენი გვარის, შენი ზურს უკან ყოფი ადამიანის წარმომადგენელი ხარ და დესპანი ხარ. რას იფიქრებს ის, თუ შენ ისე არ მოიქეცი როგორც წესია? ნამუსი, სინდისი, ბაშკაცობა, პატიოსნება. აი ბევრი რაღაცაა და ბევრმა ამაზე უარი თქვა და საშინელები ჩაედინა, მაგრამ მე ხო ამას ვერ გავაკეთებდი. აი კი არა, ვერ გავაკეთებდი, არ შემეცვლა ეს. და ამიტომ ვერ წამოვედი პირიქით. ცოლშვილი ჩავიყვანე იქა. თან ლამაზად ჩავიყვანე. ფესტივალი მომიწყეს, თეატრალ ფესტივალი გაკეთდა ალიკანტეში და ორი თეატრის ვარიანტი გამოვიდა. ერთი თელავის თეატრი გავაკეთე და მეორე იყო პანტომიმის ბატონი შალიკაშვილის. ამ ორი თეატრით ხო პატარა ჯგუფი, ხუთკაციანი იყო თელავის ჯგუფი და ამ თეატრალურ ჯგუფებში ჩაჯდნენ ჩემი მეუღლე და შვილი. და ესე წამოვიყვანე. ჩემი იმით, რა თქმა უნდა. მოახერხეთ რომ კი იქ მოყოლთა ჯგუფი იყო. და იქ მოხვდი. და ამან შემიწყო ხელი რომ მე ეს გადამე ხარშა და გადამემუშავებინე ეს ფიზიკური და მორალური და ეს მეხმარებოდა ეს ჯგუფი. ეკილიბრიო ქვია იმ ჯგუფს დღესაც. შაბათკვირას მუშაობდით, მე დავიწყე მერე და დახმარება დადგმებში, მე ძალიან სერიოზ. კი, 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 მე საერთაშორისო ფესტივალებში მაქვს მიღებული მონაწილეობა სპექტაკლებში. მონო სოლო გამოსვლებიც ამ მქონდა, მასტერ კლასები მქონდა, მადრიდან პროფესიონალ მსახიობები ჩამოდიოდნენ. და როდესაც ამ კუთხით იყავით დასაქმებული? თავისუფალ დროს. პარასკევი, შაბათი, კვირა. ძირითადი საქმე მაინც სხვა იყო. კი, რა თქმა უნდა, სამწუხაროდ ესეა, იმიტომ რომ ის ძირითადი იყო და გარანტირებულიო გადაწყვეტილი შემოსავალი მქონდა, რითაც აქაც ვინახავდით ოჯახი, აქ ვიყავით და საქართველოსაც ხო ვინახავთ. თქვენ წეღან ახსენეთ ესეთი რომ ადამიანი ოჯახს გარეთ თავისი ოჯახის სახია, ქვეყნის გარეთ თავისი ქვეყნის დესპანი, ხო? და
Тут თქვენგან განსხვავებით ბევრი ქართველი უცხოეთში ცუდად იქცევა. Ხომ არ შეგიძლია გითხრათ როგორ იყო დამოკიდებულება ზოგადად აი საქართველოს მიმართ ხომ არ იყო ამის გამო შეცვლილი? Აი ჩვენ ხო ვართ ემოციური ადამიანები ხალხი არა, ერი ვართ ასეთი ის. ისინი ძალიან ემოციურები, ძალიან თბილები და ძალიან არტისტები არიან ბუნებით შინაგანად. Და ასეთი დამოკიდებულება არაზრუს არავისთან არა აქვს. ერთი ადამიანის გამო არ შეიძლება ერი გაიკიცხოს. ან ერთეულებს გულისხმობთ, იმიტომ რომ კი ეს დაჯგუფება არის, მაგრამ ეს ხომ მაინც ერთეულებია და რა როგორ შეიძლება 20 კაციანმა ჯგუფმა დააზარალოს ერი ამხელა ისტორიის. იმიტომ რომ სადაც კი ყოფილ ვართ უმეტესობა ყველგან ვაჩვენებდით და ვასწავლიდით ისტორიას. მე ძალიან ხშირად ხოდა კარგი გაგებით არას სასურველი დამოკიდებულებები ჩდებოდა ესპანელებთან და ჩემს შორის. რამე თუ ჩემი ისტორიით ვაჩვენებდი ჩემი ერის ღირსშესანიშნობს კი არა სიძლიერეს და დიდებულებას და ვაჩვენებდი უფრო მეტის გვეკუთვნოდა და ღირსები ვიყავით დრო ვართ. აქედან გამომდინარე ეს პრობლემა არ ყოფილა. კი, იქაც ხო დანაშაული არის. რა შეგძინათ, აი რა შეიძინეთ იქ ყოფნის დროს, რა გადმოიღეთ, რა მოგწონდათ მათი და თუ ასწავლდით თქვენებურს ისტორიის გარდა რაიმეს? გადმოხებით ახლა სიმართლე რო თქვა, გადმოხებით. ისინი ისეთები არიან როგორც ჩვენა ვართ. უბრალოდ უფრო აჟიტირებას ახდენენ ამას, უფრო მეტად უყურთ წარმოჩენა თავის. შინაგანად გარეგანად ყველა აი რო გელაპარაკება, აი თამაშობს. თამაშობს, აი ამას ჩვენ ვეძახით ქმედით თხრობას პროფესიულ ხაზით, არა? რო ყובה ისე გიყובה რომ შენც შიგნით ახარ. დგომა თანადგომა ჩვენნაირი. მე ძველ ქალაქში ვცხოვრობდი და აი როგორც ყოველ თვის ბოლოს დავდიოდი ხორცის მაღაზია, ფურნე, თევზის მაღაზია, ყველა უბანში თავისი ბარია. ბარი ისეთი როგორც ახლა ჩვენთან რო აბირჟავთ, ბირჟაზე რო გამოდიან. მთელი უბანი ბარშია, ბავშვებიანი დიდი პატარიანი. ყველამ ყოველას იცის რა არის, ვის რა აწუხებს და იმ წუთშივე ჩდებიან, როგორც კი გაჭირება. აი ეს მომეწონ. ერთი ორ დღე ცოტა წავი იმას ავქენი, წავი ზარმაზე და არ წავედი სამუშაოს. ქართული ვარიანტი ნაბახუზევზე. და ბარმენმა ხოსემ, ჩემ დაბლაზუთად მესამეზე უცხოვრო და დაბლა ბარი იყო. ხოსეს ბარი. დამისხა ლუდი ჩეულებრ კათხით. ხარა. პირველეს დავკარი და მეორესად მისხამდა და სამუშაოზე რატო არ ახარო? მეც კიდე ვუთხარა, აა და აღარა მაქვს მეთქი სამუშაო მეთქი და ეს რაო? უცბად დაუძახასო ხო? მოდ, კაცი უმუშევარი დარჩეო, თქვენ კიდე ზიხარ და მან ლუცავსან და დომინოს თამაშობ. აბა ჩქარა, უცებ. სამ საათში სამუშაო მიშოვეს. ყველა ერთნაირად იყრება რომ დაგეხმაროს. ძალიან დიდი სითბო ვიგრძენ, ძალიან დიდი. აა ორი წელი გავიდა არ დაბრუნდით, პირიქით იქ წაიყვანეთ ოჯახი. გავიდა უკვე ამ მუშაობაში და უცხო ქვეყანაში ყოფნის 15 წელი. 4 გერმანიაში და 5 წელი. Ну, მაინც უცხოეთში იყავით და არა სამშობლოში. როდის მიიღეთ გადაწყვეტილება დაბრუნების? ცხოვრებამ ალბათ იმას მე წლებში რო შედიხარ, არა? რეალურად აფასებს საად როგორ რანაირად რისთვის, ხო? აი ეს კითხვები შიგნითაც არის და სულ ტრიალებს და მუშაობს ტვინი. რატომ როგორ რანაირად რა? არასდროს არ მქონდა ის მომენტი, რომ არ დამიშვია გონებაში, რომ მე როდესმე ვერ დავბრუნდებოდი. აი ხვალ, ეს ერთია, მაგრამ რეალურად გამოჩნდა, როდესაც ჩამოვედი შვებულებით და დაემთხვა ის, რომ შევხვდი დუტას. და სურვილი გამოთქვა რომ მასთან ერთად თეატრში შევსულიყავ, დაბრუნებულიყავ და ვიგრძენი ძალიან დიდი მზადყოფნა კი არა. მზადყოფნა ხო თავისთავად ხარდია, მაგრამ ეს არ არსებობს რა, როგორც ყოფილი უშიშროება არ არსებობს, ყოფილი მსახიობი არ არსებობს. მსახიობი თუ ხარ, მთელი ცხოვრება გინდა და თან მზათავარ უკვე. მოემზადე იმისთვის რომ სერიოზული რაღაცისთვის მომეკიდა ხელი. იმიტომ რომ იქ დადგმებცადე იქ ისინი რაღაცები და ასე მოვსინდა ჩემი ძალები და
Тут асан уртетобам ганапироба, ро гадацхотилат мивиге, гадацхотилеба даубрунебулига. Мере тан манамде 4 цели Германияში რო ვიყავ, რეზო ჩხეკოშვილი უნიჭერში ჩვენი მსახიობი სასწავლა დიდი პიროვნება. ყველანაირად ცდილობდა რომ გერმანულ თეატრში შემეყო თავი, რო შეიძლება ასე ითქვას, მაგრამ ვერაუღე ალღამ გერმანულს და იქ რო იქაც რო ისინი და ამა ყველაფერმა მითხრა რომ უკვე დროა ზურა სანამ გვიანი არ არის, ჯობს გვიანი ვიდრე არასდროს. და ამიტომ ჩამოვედი და აღარ მინდოდა წასვლა. საინტერესოა, თქვენ კი დაბრუნდით საქართველოში და დაუბრუნდით, გააგრძელეთ თქვენი პროფესიით მოღვაწეობა, მაგრამ არ დაბრუნდით თელავის თეატრში. ამისი სურვილი არ ქონდათ, რომ თელავის თეატრში დაბრუნებულიყავით? მე თელავის თეატრში ჩამოვედი. თორე ქალაქი თელავი, როცა მინდა, როცა გვინდა, მიდიხარ და მოდიხარ, არა, მე თელავის თეატრში მინდოდა. თელავის თეატრში მე მინდოდა თელავის თეატრში. Да თქვენი სურვილი რატომ არ შესრულდა? ო, ეგ იმათ კითხეთ, რატომ? კარგი, შეიძლება ასე? ესე არ შეიძლება. თქვენ ხომ დაპირდით, რომ გულახდილი იქნებოდით? შემხდნენ ის, როგორც არ და შემხდროდნენ. რამე თუ 25 წელი წადი ცოტა დრო არ არის, როდესაც გვერდი გვერდსა ვდგევართ მე და თქვენ. ლუკმას ვიყობთ. სიხარულს და ტკივილს ვიზიარებთ, ვინაწილებთ. და ვიცი რომ მე უშენოდ არ შემიძლია. მე უშენოდ არ შემიძლი. და მოვდივარ შენთან და ვხედავ რომ უჩემოდ კი არ შეგიძლია ეს ერთია. კარებსაც რო არ მიღებ ეს არ არის საშინელი. რატო? განა ეხლა არ არის რომ დახვნა, განა ეს არის, მაგრამ არ შეიძლება. მე გეტყვი ახლა ერთ რაღაცას. იმ პერიოდში სწორედ, ახლა მე დაარქვი თქვენ თვითონ სახელი. მეც დაგეხმარებ, მაგრამ ერთ ფაქტს მოგიყვები ერთ სასწაულს. იმ პერიოდში, როდესაც ესეთი ის ვიგძენი არა, გარეთ გამოსვლა არ მინდოდა ქუჩაში, იმდრო ყოველთვის თელაველები ზურაბ შენი ჭირი მე, აბა როდის ახლა გნახავდა, რა ახლა ხო ხდები ეს და ეს ყოველთვის ძაბავს და გამოვდიოდი ქუჩაში სასიარულოდ, მხოლოდ ღამე გვიან და ზამთარში, მაშინ ზამთრის პერიოდზე. 12-ის ნახევარია თოვს, ხო ლამაზი ქალაქია თოვში თელა. ყოველთვის ლამაზი, მაგრამ განსაკუთრებით თოვში. და რო ამოუყევი ბაზრიდან ქვემოთ, ქვემოთ რო ამოუყევი, აქეთან მხარეს ვიყავი, ხევის მეორე მხარეს და აქეთან მხარეს დავინახე ერთ-ერთი ჩემი კოლეგა. გადმოვედი სიხარ უნდა შევხვდე და უცბად მოიცა ხეს ამოეფარა ლამპიონის შუქის გამო ხეს ამოეფარა და ხის ჭრდილიდან მელაპარაკება გონიო ვიგონე ეს როდესდებოდა აი იმ პერიოდში მაშინ როდესაც თქვენ სახიობი იყავით ეს ამოფარებული ვინმე რასაკეთებ მე თქვენ და არა ხა იცი რაღაც ვიღაცამ რომ დაგინახოს ვინა ვარ ასეთითო მე თქვენთან ლაპარაკს გაულბოდა ხო ესე იგი ჩემთან ლაპარაკი რომ მე რო გადმოვედი და შევეგებე მეგობარს დაემალა ვიღაცას რომ არ დაენახ ეხლა ეს ადამიანი მეგობარია ჩემი მე მტერი ვარ, ისეთი დანაშაული მაქვს ჩადენილი, რომ ხეს ამოეფარო ჭრდილს ლამპიონის. არასდროს გიკითხავთ, რატომ მოიქცა ასე? მე აი მამიდამ სწორედ ეს მასწავლა, მაგრამ კარგია. თუ ადამიანს უნდიხარ, ყოველთვის შენ გვერდით იქნება. არ შეიძლება კითხო, რატომ არ გინდა ჩემთან ყოფნა? რატომ არ გინდა ჩემთან ყოფნა? რატომ უნდა კითხო? არ გინდა ჩემთან ყოფნა და მიდიხარ. გავადრო დაალაგდება. და შენ თვითონ და მოძებნო პასუხი, რატომ წავედი მე ზურასგან? ან რატომ წავედი მე თქვენგან? რატომ არ მინდა თქვენთან ურთიერთობა? მე დაალაგებულ დამშვიდებულს უკვე ყველაფერს რო თავის ახალს დარბ, ყოველგვარი ემოციური და იმის შემდეგ, არა? მე შეიძლება მშვიდად ფინჯან ყავაზე დავსხდეთ მე და თქვენ და ვკითხოთ, იცით რა არის? რა შემეშალა მე თქვენთან? თეატრში დაბრუნებაზე პირდაპირ უარი იყო თუ თქვათ მიგახვედრეს რომ არ დაბრუნდა პირდაპირ უარი
და მიზეზად რა დასახელდა? ბებერი ყოფილიყო 60 წლის კაცის მიღებარ შეიძლება თურმე თეატრში. მე მეუბნებიან, მე 60 წლის კაცს მეუბნებიან ბებერი ხარო. არა, გასაგები ლოგიკურია, მაგრამ შენ რო ხარ იქ, შენ ჩემზე უფროსი რო ხარ? და მოდი ახლა დავდგე და ვილაპარაკოთ. რა შემიძლია მე და რა შეგიძლია შენ? მოულოდნელი იყო თქვენთვის ასეთი პასუხი და რა რეაქცია ჰქონდათ? უბრალოდ ერთი არ გამოდგა თქმელი. ეს ხო ჩვენი ზურაა. ეს ჩვენი მეგობარია. იყო? მეგობრობა არ არსებობს, აი იყოს, არ ეღინიშნება. შეიძლება მე, შეიძლება კი არა, მე 30 წელი ადამიანი არ მინახე. ჩემი ბავშვობის მეგობარი. ის ჩემ მეგობარი აქ არის და აქ და რა თვალებში ყოველდღე ხედავდე. ესე გამოვიდა რა. მეგობარო უწოდე სამი ჯულისაო, ერთი პურისაო, ერთი სულის და ერთი კიდე გულისაო. პურის მეგობარ ჯერ პური და მერე პანღურიო. და გამოვიდა რა ამ 25 წლის განმავლობაში. მე პურის მეგობარი ყოფილა რიმათი. ისინი კი არა ჩემი. და პანღური მკრეს. თქვენი ურთიერთობა როგორ გაგრძელდება და როგორ წარმოგიდგენიათ მას? მე ძალიან კმაყოფილია ჩემი ბედით. თბილისში ვარ. ისევ ჩემ საქმეს ვაკეთებ. და ხედავენ. ჩემს მეგობრებში ვარ. იმ თუმანიშვილის თეატრში ქეთი მიმიწვია. სასწაულ რაღაცა გააკეთა. სასწაულ ყველაფერ აწყობილ სპექტაკლში შექმნა ხაზი, შექმნა ის პერსონაჟი. იქ სხვადასხვა რაღაცები მარა ის გადაკეთა, გადმოაკეთა, რომ მე ყოფილიყავ, მოხვედრილიყავი თუმანიშვილის თეატრში 40 წლის შემდეგ. 40 წლის შემდეგ გამიღო კარები. და კიდე მომიხურეს. ბატონ ნუგზარ ლორთქიფანიძე ავიღოთ სოხუმის მოზარდში. როგორც შარშან რო ჩამოვიდი მე, როგორც კი გაიგო რომ მე ჩამოსული ვიყავი, ეგრევე ზარი. მოდი სასწრაფოდ. სასწაული როლი მომცა. მიგაჩნიათ რომ აქ რომ ყოფილიყავით, მიუხედავად იმისა რომ ქვეყანაში იყო მაინც ასე თუ ისე გაჭირვება და ცუდი პერიოდი იმ დროისათვის, თქვენი პროფესიული კარიერა სულ სხვა იქნებოდა. სიმართლე რომ ვთქვათ, მაშინ ჩვენ ოთხეული, აი ის ოთხეული რომელზედაც დააყენა ბატონმა ნუკრიმ თეატრის წირთი. ქალბატონი ვენერა, ბატონი თემური, ბატონი ვანო და მე. ჩვენ გვქონდა გაკეთებული პროექტი, პროგრამა და ამით დავდიოდით მთელ საქართველოში. ყოველ შაბათ-კვირას ბრუნდებოდით სახლში დატვირთული. არ გვიჭირდა ესე რომ ვთქვათ. იმიტომ ჩვენ საქმიდან, ჩვენი საქმით შოულობდით პურს, პურის ფულს. ეგ სხვა რაღაცა არის, უბრალოდ აი ერთი უცბად რა ტკას რო დაიძახებს არასორად რა გონებაში, ტვინში რაღაც ადამიანს რა. უბრალოდ როგორი წყოცხლა ჩემი მეგობარი, აქ რო დაგაჯდება ეშმაკი და მიდი მიდი გააკეთე ახლა, ახლა უნდა გიტირო ყოფის დღეო და აი ეგრე მიტირა, აქ რო დამაჯდა ეშმაკი. ესპანური ენა ისწავლეთ კარგად? Ну, ახლა როგორ ვთქვა, უკვე 4 წელია ფაქტობრივად რაც გერმანიაში რო ცოტა შეხება არ მქონე, მაგრამ ახლა მასტერკლას რო ვატარებ ესპანურად სტანისლავსკის და თუმანიშვილის სკოლის და წიგნების მიხედვით, ალბათ რაღაცა არის. ეხლა ესპანურ ენაზე თუ შეგიძლიათ თქვათ ტელემაყურებელს უთხრათ, რომ ყოველ ორ შაბათს უყურეთ გადაცემას ფინჯან ყავაზე ჟანა დიდებაშვილთან ერთად. გადალუნეს ტეინვიტა კონ ჟანა დიდებაშვილი და მარონ კაფე. Mucha suerte. Adiós. მე ტელემაყურებელს ერთხელ კიდევ შევახსენებ, რომ ჩვენი გადაცემის სტუმარი გახდათ მსახიობი ბატონი ზურაბ ანთელავა და ჩვენ მას 15 წლიან ინტერვალის შემდეგ შევხვდით და ექსკლუზიური იყო ეს შეხვედრა და საუბარი. მომავალ შეხვედრამდე, მომავალ ორშაბათამდე.